მოგესალმებით ტიაჯიზე, ცნობილი ქართველი მოდელი თაკო ნაცლიშვილი დაქორწინდა. თაკო სოციალურ ქსელში პირადი ცხოვრების დეტალებს არ ამხელს, მისი გათხოვება კი ბევრისათვის ძალიან მოულოდნელი იყო. თაკო სადა და ელეგანტური სტილით გამოირჩევა და წინა საქორწილო ცერემონიაზეც ასეთივე უბრალო, მაგრამ ლამაზი თეთრი კაბა ამშვენებდა. სოციალურ ქსელში ფოტოები ელვის სისწრაფით გავრცელდა. ამ თემასთან დაკავშირებით თაკო კომენტარს არაკეთებს. ასევე კომენტარს არაკეთებენ მოდელის უახლოესი მეგობრები. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ არხი, რათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.